ახალქალაქის განვითარების ჯგუფი, რომელიც პირველი თავმჯდომარეც ვიყავი. და მაშინ საგრანტო პროექტები ჰქონდა ევროკავშირის მხარდაჭერით ემპარდიურის ფარგლებში. 40-მდე ინიციატივა დაფინანსდა, როგორც სახელმწიფო, ასევე ბიზნესი, კერძო სტრუქტურები და აგრეთვე სოციალური გარკვეულის პროექტები გაკეთდა. სახელმწიფო მაგალითად ახლა ახალქალაქში რო დადის ესე ვთქვათ მინი ტრაქტორი, რომელიც ქუჩებს ასუფთავებს, ეს ევროკავშირის მხარდაჭერით არის და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ დაუწერეთ ეს პროექტი და ეს გაკეთდა. სცენა რო გაქვთ ეს მინი სტადიონი სოფელ ხოსპიოში, ეს ამ პროექტი დაშენდა ბიზნესების გარდა, ვთქვათ ეს მუნიციპალური. აგრეთვე ჩვენი დახმარებით და ჩემი მეგობრების, სადაც ჩემი წილი უფრო და წირია, თუმცა გარკვეულ წილად აი იაპონიის საელჩოს ჩასაელჩოში დავეხმარეთ და შეიტანა მუნიციპალიტეტმა საგრანტო კონკურსში მიიღო მონაწილეობა და ეს რო ახალქალაქში დადის ამ ნაგვის გადასაყრელი ბუნკერიანი მანქანა, რომელიც ვთქვათ 4 ტონიან კონტეინერებს დაატარებს, ესეც დონორი ორგანიზაციების მიერ დაფინანსებული იყო და პირველი კეთდებოდა. ამიტომ ხოლმე ახალქალაქში, თვითონ ახალქალაქის და ჯავახეთის ინტეგრაციისთვის დონორ ორგანიზაციებს ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა. აღარ ვიტყვი იქ უკვე ქართული ენის სწავლება, სამოქალაქო განათლება და თვითონ ეს S+4 პროგრამის დანერგვა და რაღაც. ყველაფერი ეს ძირითადად იყო დონორი ორგანიზაციების რეკომენდაციით და პირველი საპილოტე პროექტები კეთდებოდა ჩვენით.